გვემტკიცებენ, რომ თურმე ეკონომიკა ყვავის და ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი წლიდან წლამდე იზრდება. მოვისმენთ ახლა პრემიერ-მინისტრის აი ამ შეფასებას. ეკონომიკური აქტივობა არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელიც, როგორც მოგეხსენებათ, არის ძალიან მაღალი. გვაქვს პირველი 5 თვის მონაცემები და ზრდა არის დაახლოებით 8% და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი განაპირობებს საჯარო ბრუნვის თვალსაზრისითაც გაზრდილ მონაცემებს. ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტი არის ეკონომიკური ზრდის ტემპის შენარჩუნება. კიდევ უფრო გასაოცარ სიუჟეტებს აკეთებს, თურმე რაღაცა კვლევას იშვერიებენ და მე ამას ახლა გაჩვენებთ, ეკონომიკური კრიზისისადმი მდგრადობის თვალსაზრისით მსოფლიოში არის მოწინავე პოზიციაზე, აი მოვისმინოთ ესეც. ჩვენი ქვეყანა მსოფლიოს საუკეთესო სამეულში, ეკონომიკური კრიზისისადმი მდგრადობით საქართველომ ახალ ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია. ევროპარლამენტის კვლევითი სამსახურის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშით ჩვენი ქვეყანა სამეულში მეორე ადგილს იკავებს. პირველზე ნორვეგია, მესამეზე საუდის არაბეთი. ამ შედეგს სწორ და ეფექტიან ეკონომიკურ პოლიტიკას უკავშირებს სახელმწიფო გუნდი. ყველა ადამიანს უჩნდება ეგ შეკითხვა, რომ რაში არის ჩვენი ქვეყანა მოწინავე. თუ ეკონომიკური კრიზისისადმი მდგრადობაში, ზრდის მაჩვენებელში, სავაჭრო ბრუნვის მაჩვენებელში, რაღაცა სამეულში ვართ, ან ხუთეულში, ან მეორე ადგილზე, ამას უნდა გრძნობდეთ პირველ რიგში ჩვეულებრივი ადამიანები. რატო არის ხოლმე ამხელა აცდენა აი ამ ციფრებსა და იმ რეალობას შორის, რომელსაც ჩვენ ვართ? ხო, ეხლა პირველ რიგში მან უნდა ითქვას ისიც, რომ ზოგადად როცა ეკონომიკაზე ვსაუბრობთ, არ არის ვთქვათ ისე მარტივად საქმე, რომ რაღაცა მაჩვენებლები ზუსტად გამოხატავდეს საქართველოში მოსახლეობის მდგომარეობას. ანუ მოსახლეობაში აი გამოაღო მაცივარი და საჭმელი აქვს თუ ჯანმრთელობის ჯანდაცვის მდგომარეობა როგორ ეგ მასეთ საკითხებს არ გამოხატავს პირდაპირ ეს მაჩვენებლები. ხო, ეგ უნდა ყველას ესმოდეს. ანუ აი მაგალითად არსებობს ეგეთი ტიპის ეკონომიკა, რომელიც გაზს ყიდის, ხო, აი ქვეყნები არსებობს გაზს ყიდის, ნავთობს ყიდის, რაღაცა სხვა ხე-ტყეს მასალას ყიდის და სხვადასხვანაირი ტიპის რაღაც გასაყიდი საქონელი არსებობს, ხო? მაგრამ საქართველო არის გარკვეული ტიპის ეკონომიკა, ეგ უნდა გვესმოდეს და მან დედან გამომდინარე უნდა ვიმსჯელოთ. საქართველო არის პირველ რიგში ტურისტული ქვეყანა. ანუ ჩამოდის ბევრი ადამიანი და აქ ისვენებს. უბრალოდ აქ გასართობად ჩამოდის, ხო? და ნუ აქ ხარჯავს ფულს ის ჩამოსული ადამიანები. არსებობს კიდე ძალიან დიდი შემოსავალი არსებობს იქიდან, რომ ნუ აქ საქართველოსთან ქართველები არიან წასულები და სამუშაოდ იაფ მუშახელად არიან წასულები სხვა ქვეყნებში და იქიდან თავის ოჯახებს უგზავნიან ფულს. ეგ არის უზარმაზარი წვლილი საქართველოს ეკონომიკაში და კიდევ არის საქართველოში თუ საუბრობთ, აი ქვეყანა რას ყიდის, ხო? ქვეყანა რის გაყიდვით არის დაკავებული, ხო? საქართველო არის ბინადრობის უფლების გაყიდვით დაკავებული. ანუ ისეთი პრაქტიკულად მე ვიტყოდი, რომ ამას ქვია ერთგვარი ფლანგვა. ანუ კი უძრავი ქონების გაყიდვით არის დაკავებული. სიამოვნეში ირაკლი, რაც ისტორიულად რაც იყო საქართველოს და ჩვენი სახელწოდებაც მასედან წარმოდგება, ხო, მიწათმოქმედება, ხო? ანუ აქ იყო ორი ტიპის კულტურა, იყო მეომრული და მიწათმოქმედება. ორი ფენა იყო რეალურად ისტორიულად მეომრების და მიწათმოქმედების. ანუ საქართველოს ყველაზე მეტი პოტენციალი რაშიც აქვს, აგრარული მიმართულებით. ეხლა ჩვენ ნავთობი და გაზი არა გვაქვს და რაც არა გვაქვს, იმაზე ვერ დავიწყებთ, ხო? მაგრამ აგრარული მიმართულება რაც არის, ხო, მიწის დამუშავებით დოვლათის შექმნის მიმართულება არის ყველაზე მეტად საქართველოსთვის ავთენტური. ეს არის საერთოდ მკვდარი. მე საერთოდ მაგას ხედავ პრობლემას, როცა აი ასეთი პრიმიტიული რაღაცა პროპაგანდის საშუალებებით საქართველოს მოსახლეობას ატყუებენ ხოლმე, როცა გამოდის ხელისუფლების წარმომადგენელი, ამას აშუქებს სახელმწიფო მედია საშუალება და სურათს ისე წარმოაჩენს, რაღაც მეორე ადგილზე ვართ ხალხო. მეორე ადგილზე ვართ ეკონომიკის რისკებისგან დაცვის კუთხით. და
კრიზისის თავიდანაცილების კუთხით ვართ მეორე ადგილზე და ესეთი რაღაცა სისულელებს აჟღერებენ და თითქოს ეგ რამეს ნიშნავს. ეხლა მოდით პირდაპირ თქვათ. აი ეხლა მაგალითად საქართველოს ერთი დიდი რეგიონი რომ მოვზომოთ და გავყიდოთ, ხო? მეორე ადგილზე კი არ ვიქნებით, ყველა მაჩვენებელს პირველ ადგილზე ვიქნებით. და ეგ რა კაია? კაია, აი ასე რომ ავდგეთ და გავყიდოთ ერთ-ერთი რეგიონი, ხა არ დავასახელებ რომელიმე რეგიონს შეგნებულად, მაგრამ რომ წარმოვიდგინოთ რომ რაღაცა რეგიონი გავყიდეთ, ხა ეკონომიკაში ეგ პატარა თანხაში კი არ ან რაღაცა ეკონომიკაში ის კი არ იქნება რაღაცა დაღმასვლა კი არ იქნება ძალიან დიდი ფული მეორე საკითხიც არის აი ამას რომ ამბობენ ხო ეკონომიკურად გაიზარდა თქვა ციფრები რეალურია ხო გაიზარდა მაგრამ როცა ადამიანები ამას ვერ გრძნობენ და მე კიდევ მოგიწოდებთ მეგობრებო დაწერეთ კომენტარი მოდი ერთგვარი ინტერაქტივი ჩავატაროთ თუ ვინმე გრძნობთ ამას იმიტომ რომ ამას თქვენ უნდა გრძნობდეთ ჩვენ უნდა გრძნობდეთ მოქალაქეები თუ რა ვიცი ხა ოჯახში რომ მეტი ფული შემოგდის ხო გრძნობ კაცო შემოსავალი რო გეზრდება ხო გრძნობ ხო შენი შრომის ანაზღაურება რავი 1000 ლარი რო გქონდა შემოსავალი და 2 რო გახდა ხო გრძნობ, ანუ მეტ საკვებზე მიგიწვდება ხერი, მე უკეთეს ტანსაცმელზე, ყველაფერი უკეთე, ანუ მეტი საშუალება გაქვს. შესაბამისად, თუ ამას რასაც გვეუბნებიან, სიმართლეა, ამას თქვენ უნდა გრძნობდეთ და მოდი ეს ინტერაქტივი ჩავატაროთ აქ კომენტარებში, რამდენად გრძნობთ. არა, კი ბატონო, რამდენად გრძნობთ და თან ეს არის როგორი საკითხი, იცი? ეკონომიკა არსებობს სხვადასხვანაირი. ეკონომიკა არსებობს შეიძლება ისეთი რაღაცით შოულობდეს ფულს ქვეყანა, რაც გრძელვადიან პერსპექტივში საერთოდ დამღუპველი იყოს, ხო? უბრალოდ ეკონომიკის მაჩვენებლებით მანიპულირება, ეგ არის რაღაც გაუნათლებლობა და განუვითარებელ ადამიანებზე გათვლა სინამდვილეში, ხო? ეს რეალურად, ხო, ეკონომიკის ზრდა რა არის? ეკონომიკის ზრდა არის ჩვენი შიდა წარმოების საშუალებები რომ იზრდება. ეგ არის ეკონომიკის გაზრდა. მაგრამ ჩვენ როცა ვლაპარაკობთ უძრავი ქონების გაყიდვაზე და მაგას რო დავარქვათ ეკონომიკის განვითარება, ეგ არ არის განვითარება. ეგ არის კი ბატონო თანხა შემოვიდა, იმიტომ რომ გავყიდეთ უძრავი ქონება, მაგრამ რამე კი არ გავანვითარეთ ჩვენ ამითი. ჩვენ უბრალოდ გრძელვადიან პერსპექტივში გავანიავეთ ჩვენი ქონება და ეს უბრალოდ რას გავს იცით? აი ჩვენ რო წარმოვიდგინოთ რომ აი რაღაცა წილად ხვდა მამული ჩვენმა წინაპარმა დაგვიტოვა და ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ ახლა იქ მიწას რამე ჭკუა კი არ გამოვიყენეთ იმისთვის რომ მიწამ ფული გააკეთოს. უბრალოდ ნაწილ ყიდით ხოლმე და მაგითი ვცხოვრობ. რომ მშობლები რო დაუტოვებენ ხოლმე ადამიანს რაღაცა უზრუნველობას, ახრი, მიწა და ყიდის ნელ-ნელა. და რო რაღაცა არ ვიცი, რაღაცა ვერ წაუვა ისე საქმე, არ არის გამომდგარი ჭკვიანი ადამიანი და ანია. და რო დათვალოს, ახლა რო გამოვიდეს მე ტელევიზორში და თქვას, აი წელს უფრო მეტი გავყიდეთ ხალხო. ზრდა გვაქვს. არა, ნახე, რო თქვას რომ ზრდა გვაქვს, მოგვემართა. წელს მეტი ფული შემომივიდა. მეტი შემოვიდა, იმიტომ რომ კარგად გაიყიდა. თან ესენი მაგას კი არ ამბობენ, რის ხარჯზე შემოვიდა. უბრალოდ გაიზარდა. არა, უბრალოდ გაიზარდა. ხალხო, გაიზარდა. ეხა 6 მილიარდი რო შემოდის. აქ 2 არაბული ქალაქი მშენებლობის ხარჯზე 6 მილიარდი დიდი ფულია. აი, როგორი რაღაცა უბრალოდ სად გაგიგიათ? არა, ანუ ქალაქებს რო აშენებდნენ. პირდაპირ ინვესტიცია რომ არის ეგეთი დონის. რომ ვიღაცები აშენებენ ქალაქებს. ეგეთი სად გაგიგია? ეგეთი რამე არ ხდება. ეგ გამოხატავს მასშტაბს ჩვენს ქვეყანაში რა დონეზეა აი ეს უძრავი ქონების გაყიდვის, ზოგადად ბინადრობის გაყიდვის პროცესი. რა დონეზეა? რომ საქართველოში სიამოვნებაში ეკონომიკის უზარმაზარი აი ეს მაჩვენებლის წილი სწორედ მაგაზე მოდის. რაც ასევე ჩანს ქუჩაშიც რო გავდივართ, ხო, უკვე თვათ საქართველო როა
მთლად ეგ შეგრძნება აღარ არის ნელ-ნელა, ხო? უკვე შეიძლება ითქვას, რომ რაღაც მულტიკულტურული სამყარო ხდება ნელ-ნელა, ხო? საქართველოს. ვიღაცას შეიძლება ეხა ამ პროპაგანდით და ამ საინფორმაციო საშუალებებით რაღაც გამოაშტერეს და ეგეც კარგი გონია მულტიკულტურული გარემო, მაგრამ უკვე ყველა მთელ დედამიწაზე ამ მაგ გარემო მაჩვენა, რომ ეგ არ არის სიცოცხლის უნარიანი, ხო? ამიტომ ეს არის გრძელვადიან პერსპექტივში უბრალოდ განიავება ხდება საქართველოს ეკონომიკის შესაძლებლობების განიავება ხდება. ეს არაფერი ზრდა არ არის. რომელიც აი ჩვენ მაგალითი მოვიყვანეთ ირაკლი მშობლების დანატოვარს რო ყიდის და ანიავთ. კი, ეგ ხდება. ბოლოს რა დაიმართება? საერთოდ თუ რჩება. ბოლოს დარჩება ის. ქუჩაში რჩება. ანუ ჩვენ ამ რო ყიდით, მიწა გავყიდეთ, ქალაქები ავაშენებინეთ, ეს რაღაცა ისე კინო შევხედავთ, ამოუწურავი რესურსია. ამოუწურავი არ არის ნავთობს და გაზსაც კი რესურსია, ეს დათვლილია, რომ სამყაროში ან დედამიწაზე ამ რესურსების კრიზისი შეიქმნება გარკვეულ პერიოდის მერე აღარ იქნება ისიც მაგრამ ეგ თემა აღელვებს როგორ ხალხს? ეგ თემა აღელვებს ისეთ ადამიანებს, ვინც თავის შთამომავლობაზე ფიქრობს, ვინც თავის მერე რა დარჩება, თავის შთამომავლობას როგორ მიაწვდის იმ თავის დანატოვარს, მაგაზე ნერვიულობს, ხო? მაგრამ ჩვენ ხო საქმე გვაქვს ლიბერალებთან. ესენი არიან ლიბერალები. ესენი შთამომავლობაზე კი არ ფიქრობენ. ესენი ფიქრობენ ეხლა სანამ თვითონ არიან, რაღაცას გააკეთებენ, გაანიავებენ კი ბატონო, მაგრამ სამაგიეროდ რომ გაანიავებენ უყურე ის როგორ უყურებს, იცით? ეგ განიავება ცუდი კი არ არის იმისთვის. ეგ სამაგიეროდ არ იმუშავა. სამაგიეროდ არის ეს ძალიან მარტივი ფულია ეს. და განიავება კიდე როგორ თემა. განიავება ირაკლი არის ეგ ჩვენთვის. მაგრამ აი მოდი შევხედოთ ახლა იმათი პოზიციიდან. ეს იმის პოზიციიდან განიავება კი არ არის. იმის პოზიციიდან არის იმან ხო იცის რომ ხელისუფლებაში მუდმივად ვერ იქნება, ხო? იმის პოზიციიდან არის ფორსირებულად, მაქსიმალურად შემჭიდროებულ დროში მაქსიმალური ფული შოვნა. ბევრი ფული. ის ამ ფულს აბანდებს კაცო საზღვარგარეთ, აქ მიდის სხვაგან, აი როგორც სააკაშვილის პერიოდში, სააკაშვილის სისტემის მაღალ ეშელონებში რაც გააკეთეს კეზერაშვილმა, თვითონ სააკაშვილმა და მისმა ოჯახმა და სხვებმა და დღემდე მილიონრები არიან და კაცშვილს ხელი არ უხრია მათი ამ ნაძარცვი ფულით ნაშოვნი ქონებებისთვის. ახლაც იგივენაირად უყურებს ეს, რომ ეს ჩვენთვის არის ხალხის ქვეყანას გიყიდიან, თორე ის პირიქით კაცო აშენდა. და საერთოდ აი რა არის, იცი, ხალხი ამას რო უყურებს, ხალხი თან რანაირად ატყუებენ, ეს არის ყველაზე შემაწუხებელი ამ ყველაფერში, რომ გამოდიან და რამეს კი არ ეუბნებიან, ეს რის ხარჯზე ხდება. რამე ანალიზი კი არ იდება, აი საქართველოს ეკონომიკა მეორე ადგილზე, ასეთ რაღაც სისულელს აცხადებენ და ხო უნდა იყოს ახსნილი ეს რის საფუძველზე ხდება საქართველოს არის ეკონომიკა არის ყველაზე პრიმიტიული დედამიწის ზურგზე რაც არაფერი არ მე მაგალითად ამასინა დასავლეთში ვიყავი და აქედან რომ მიდიხარ რო ჩადიხარ სამეგრელოში რავი უნდა გაიარო ნახევარზე მეტი საქართველოს და გადიხარ ქართლი იმერთ და გვერდებზე სავარგურებია და მიწებია აი წრიდან წლამდე რო დავდივარ სულ უფრო და მეტი დაუმუშავებელი მიწაა კი საქართველოს ეკონომიკა რის ხარჯზე არაფერს არ აწარ ანუ საქართველოში ეკონომიკა არის დედამიწის ზურგზე რაც კი პრიმიტიული ფორმები არსებობს ერთ-ერთი საქართველო ამიტომ ვიღაცა რო გამოდის და იძახის რომ რაღაც საქართველო არის მეორე ადგილზე ეს ხო უნდა იყოს ნათქვამი რის ხარჯზე ხდება ეს რა რის საფუძველზე ხერხდება ხო და საფუძველი არის ის რომ საქართველოს ეკონომიკა არის მომავალზე არ ფიქრობს ეგეთი ეკონომიკა საქართველოს ეკონომიკა არის აი მომავალში რა იქნება ამ ხალხს არ ადღელვებს ეს უბრალოდ არის რაღაცა მოკლე უბრალოდ აი ამ ციფრს უყურებს რა შემოსავალი იყოს მატებაზე მაგას უყურებს მარტო ხო და საბოლოო ჯამში ახლა მივიღებთ იმას რომ დემოგრაფიული კატასტროფაა საბოლოო ჯამში მე ტერიტორიებზე სხვა ხალხი სახლდება ხო ქალაქები ჩდება ახალი ქალაქებს რო თავი დავანებოთ რა ქალაქებიც გვაქვს უკვე დასახლებული იქიდან ქართველები იცლება და სხვები სახლდება ხო ეგ ტენდენციაა ხო ახლა საბოლოო ჯამში მივიღებთ იმას რომ შეიცვლება პოლიტიკური უსაფრთხოების დემოგრაფიული სურათი თავიდან ბოლომდე შეიცვლება მივიღებთ იმას რომ როგორც დასავლეთში ხდება ქუჩაში გავლა
არის საფრთხის შემცველი. აი, ეგეთ მაგალითად, ზონებს მივიღეთ. ეხლა